კომპანია ბილაინმა საუკეთესო პარტნიორები დააჯილდოვა. ერთკვირიანი საგზური თურქეთის ხუთვარსკვლავიან სასტუმროში კომპანიის ორ საუკეთესო ბიზნეს პარტნიორ კომპანიას გადაეცა. ბილაინის სათაო ოფისში ამ ორგანიზაციების თანამშრომელები დააჯილდოვეს, რომელთაც წელს ყველაზე ნაყოფიერად ითანამშრომლეს ბილაინთან გაყიდვების მიმართულებით. ასეთი დაჯილდოება უკვე მეორე წელია იმართება და მასში არა მარტო თბილისში, არამედ სხვა რეგიონებში მოქმედი ბიზნეს პარტნიორებიც მონაწილეობენ. სულ ბილაინის სავაჭრო ქსელში 2000 ადამიანია დასაქმებული. ჩვენთვის შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბიზნეს პარტნიორების მუშაობის ხარისხთან ერთად მათი წახალისებაც იყოს ძალიან მაღალ ხარისხზე. წლევანდელ წელს უბრალოდ ყურადღება მიენიჭა პორტირების სფეროს ყველაზე მეტი. შესაბამისად ეს კომპანიები, რომლებიც გამოვლიდნენ, მათ მიიღეს ყველაზე დიდი მონაწილეობა ჩვენს ქსელში პორტირებული აბონენტების მოყვანის მხრივ. ნებისმიერი ადამიანისთვის გახლავთ მნიშვნელოვანი, როდესაც შრომა გიფასდება. ჩემთვის პირველ რიგში იყო შრომის დაფასება და მისთვის ძალიან მადლობელი ვარ.